ნებიშვიდეულის პარასკევი მორწმუნეთათვის ყველაზე მძიმე დღეა. ეკლესია მონასტრებში დღეს შესრულებულ ღვთისმსახურებაზე იესო ქრისტეს ჯვარცმას ჯვრიდან გარდამოხსნას და დასაფლავებას იხსენებენ. ამ დღეს ყველა მართლმადიდებლის ოჯახში წითლად იღებება კვერცხები. შეღებვის ტრადიციასა და სასარგებლო რჩევებზე სასაუბროდ გვერდდება თამარ კობახიძე. თამარ, მოგესალმებით, დილამშვიდობის. აბა, გვითხარი, როგორი უნდა იყოს კვერცხები, როგორ შევღებოთ ძალიან წითლად და კვასკვასად? დილამშვიდობის, ანათია. დღეს ნებისკვერაულის ყველაზე მძიმე დღე, როგორც აღნიშნეთ, წითელი პარასკევია. მართლმადიდებელი ეკლესია იესო ქრისტეს ჯვარცმას და ჯვრიდან გარდამოხსნას იხსენებს. სიმბოლურად დღეს კვერცხებს წითლად ღებავენ მორწმუნეები. მოგეხსენებათ, რომ კვერცხი არის სიცოცხლის სიმბოლო, აღდგომის წითელი კვერცხი კი არის უფლის აღდგომის სიმბოლო. შესაბამისად, დღესასწაული, რა თქმა უნდა, კვერცხის გარეშე წარმოუდგენელია და დღეს მზის ჩასვლამდე მორწმუნეები ღებავენ კვერცხებს. როგორ უნდა შევღებოთ, რომ მას ჰქონდეს კარგი წითელი ფერი და არ დაგვისკდეს ხარშვის დროს? სასარგებლო რჩევებს მოგცებს შეფკონდიტერი თამუნა წიკლაური. თამუნას იმედის მაყურებელი ძალიან კარგად იცნობს, ის კულინარიული დუელის თანაწამყვანია და ყოველ შაბათს მაყურებელი ელოდება მისგან რჩევებს და ახლა უკვე იმედის დილის მაყურებელი მოისმენს თამუნასგან რჩევებს. ძალიან საჭირო და ისეთი პროცესია, თითქოს ყოველ წელს ვისმენთ რჩევებს, მაგრამ შესაძლოა პროცესში ისეთი შეცდომა დაუშვათ, ვერ მივიღოთ ის შედეგი, რაც გვინდა, ხო, თამუნა? მოდი დავიწყოთ თავიდან, კვერცხის ყიდვის დროს რას უნდა მივაქციოთ ყურადღება, რომ შევიძინოთ კარგი კვერცხი? პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმები იმედის მაყურებლებს და წამყვანებ სტუდიაში და მადლობა, რომ წელსაც მე მომეცა საშუალება, რომ შევახსენო წესები, ესე ვთქვა, კვერცხის შეღებვის. პირველ რიგში ყიდულობთ კვერცხს და ნუ თუ არის საშუალება, რა თქმა უნდა, უკეთესია, რომ ვიყიდოთ სოფლის კვერცხი. მე ესეთი მუქი კვერცხი მიყვარს და მომწონს, იმიტომ რომ უფრო ისეთი მკვეთრი წითელი ფერს იღებს ხოლმე, თუმცა კარგად იღებება ჩვეულებრივი მაღაზიის, ესე ვთქვა, თეთრი კვერცხიც, ხო? ყიდულობთ კვერცხს, გვაქვს ენდრო. მე უპირატესობას ვანიჭებ ბუნებრივ საღებავს, იმიტომ რომ თუ გაიბზარა კვერცხი შეღების პროცესში, ანუ არაფერ მავნეს არ შეიცავს და თავისუფლად შეიძლება იმ კვერცხის მირთმევა. თუ იქვე რომ დავაზუსტოთ, კვერცხს ამბობენ, რაც უფრო დიდია, მით უფრო სქელი ნაჭუჭი აქვს, შესაბამისად შეღებისთვის არის რთული. ეს რამდენად სწორია? იცი, ანუ მაგას ძალიან დიდი მნიშვნელობა არ აქვს ზომა ზოგადად, იმიტომ რომ კვერცხის, ესე ვთქვათ, ნაჭუჭი სიმყარეზე აქათამს რას აჭმევდნენ და ესეთი დეტალებია მნიშვნელოვანი, ხო, რასაც ვერ გავიგოთ, პატარა ქათამი, პატარა კვერცხს და ესე ვთქვათ. ამიტომ მაგას დიდი ყურადღება არ მიაქციოთ. უბრალოდ თუ იცით, რომ სოფლის კვერცხია და თუ იცით, რომ ანუ რაიონის არის ესე ვთქვათ ჯანსაღად გაზრდილი და ბუნებრივ პირობებში გაზრდილი ქათმის კვერცხი, მაგას მიანიჭეთ უპირატესობა. თუ არა და ჩვეულებრივ მაღაზიის კვერცხი, ანუ ჩვენ ქალაქში ძირითადად მუქი, ხო? კი, არის ხოლმე ეს მაღაზიაშიც არის კვერცხი თეთრი და მუქი ფერი და მე პირადად ვანიჭებ უპირატესობას მუქ ფერს, იმიტომ რომ ფერს თითქოს თვით კარგ ფერს იღებს, ხო? ვიყიდეთ კვერცხი, მოведით სახლში და რას ვამზადებთ, რომ კარგად შეულებს? ვიყიდეთ კვერცხი, გვაქვს ენდრო, დროს სასურველია, რომ სანახში დაინაყოს, კი ბატონო, მე ესე წურულად მაქვს დატეხილი, იმიტომ რომ ეს არის სადაც წდება, იქიდან გამოდის ზუსტად ის ფერი, რაც ჩვენ გვჭირდება. დავტეხავთ, ჯერ კარგად გავრეცხავთ, დავტეხავთ, მოვათავსებთ ქვაბში და სხვათა შორის თუ ენდრო გვაქვს, აუცილებელი არ არის ხახვის ეს ფუჩეთში, ხო, ფოჩი. უბრალოდ ერთმანეთს რო არ მი, ასე ვთქვათ, აძლიეროს ფერსაც და ერთმანეთისგან იცავს კვერცხს, ასე ვთქვათ, ხო, რომ ხარშვის დროს არ დატყდეს კვერცხი. თამნა, მაღაზიებში იყიდება ენდრო ფხვნილი სახით, ხო? ამის გამოყენება თუ არ რეკომენდებული და თუ უფრო კარგ ფერს აძლევს? კი, ანუ ფერში ბუნებ, ანუ აი ეს უკვე ახალი დანაყული ჯობია, მაგრამ თუ არ არის, აი ხო, მაგალითად უცხოეთ შეიძლება გაგზავნა იმ ფხვნილის, უფრო მოსახერხებელია, კომპაქტურია უფრო, ხო? აი მაგ დროს, როცა ფხვნილია, იმიტომ რომ ანუ აი ნაპირებზე არ მია, ესე ვთქვათ, მიეჯახოს კვერცხი, ხახვი არ გატყდეს, აი ხახვის ფუჩეთში ზუსტად მაგ დროს იქნება ძალიან კარგი, ხო? დებთ ენ დროს ხახვის ფუჩეთში, ხახვის ფუჩეთში ვასხავთ წყალს, ისე რომ ანუ საკმარის რაოდენობა იყოს და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქვაბი იყოს დიდი, ახლა ჩვენ საჩვენებლად გვაქვს ეს ზომა აღებული. ვამატებთ მარილს, იმიტომ რომ კვერცხის ნაჭუჭზე მოქმედებს კარგად, იცავს, რომ არ გატყდეს, ხო? და ძმარს, რაც პასუხისგებელია, ესე ვთქვათ, ფერზე, ხო? ფერსინახავს, ნუ შესაბამისი რაოდენობა. დოზები საინტერესო, აი რამდენ კვერცხზე რამდენი ლიტრი წყალი უნდა გამოვიყენოთ და ასევე მარილი და ძმარი? კი ბატონო, მე
ჩემი გამოცდილებით ვიღებ 5 ლიტრა წყალს, სამი შეკრაინდრო დაახლოებით, ნუ ხახვის ბუჩეთში ზამდენი ხახვის არის მაგას, ნუ თვალით ალბათ უფრო და ძმარსაც შეეხება დაახლოებით 3 სუფრის კოვზი და მარილიც ალბათ 1 ნახევარი ჩაის კოვზი. იქნება შესაბამისი რაოდენობა, ხო? Если мы вам задаем эндро гуакс квапши, гуакс хакус пучачи, змари чаумат, это перистус, да, марили, что там, мимис, симкроистус, если откват, на чучис, да, вдгавт, а если кто-то, чем я уже варианты гуакс гамзаде были, вдгавт, все, все, хорошо, орисати, да, хлопит, им там максимально гамой рос, если откват, пери, эндро, орисати, смери, сасурвелиаром, სასურველი არა, აუცილებელი რომ სითხე გაცივდეს. იმიტომ რომ ცხელში არ შეიძლება პირდაპირ ჩალაგება და კიდევ მნიშვნელოვანი დეტალი არის ეს რომ კვერცხი პირდაპირ მაცივიდან არ უნდა ჩავალაგოთ. ანუ ოთახის ტემპერატურაზე უნდა გქონდეს რამდენი დაახლოებით 2 საათი რომ გამოვდგათ ოთახის ტემპერატურაზე სანამ ეს დუხს იმ პერიოდში. უკვე ჩავალაგებთ და მე ხარშავ დაახლოებით ოღონ ძალიან დაბალ ცეცხლზე ისე წამოვადუღებ რა თქმა უნდა და დაბალ ცეცხლს აგრძელებს ხარშავს დაახლოებით 9:30 საათი. ეს სითხე თუ კიდე გჭირდება შემდეგში რომ გამოვიყენოთ აუცილებლად ვახარებთ. დავაზუსტებ 2 საათი აბა რა პროცესს ჭირდება? 2 საათი ჭირდება ენდროს გაღვივებას და კვერცხის გარეშე ვადუღებთ ამ სითხეს 2 საათი. აი კვერცხთან ერთად უკვე 9:30 საათი დაბალზე, იმიტომ რომ არ დასკრეს, ფერიც კარგად გაუჯდეს და რო ამბობენ რომ აი რაღაც დიდხანსლებს და არ ფუჭდება, დიდი ხარშვის შედეგად და ენდროს ზემოქმედების შედეგად ხდება. აი ეს დასკტომის პროცესი ძალიან საინტერესოა, შეიძლება შევასრულეთ წესები, ჩავაწყვეთ, დავიწყეთ მოხარშვა, გვიხარია რომ კარგი ფერი აქვს და ამოვიღეთ და არის დამსკნარი. რა ვქნათ რომ ესე არის? აი მანამდე რაც ვისაუბრეთ, ჩვენ ახლა ვეცადეთ, რომ ყველა წესი გაგვეზიარებინა მაყურებლისთვის, ანუ იმისთვის, რომ არ დასკდეს, მაგრამ თუ დასკდა, ამიტომ არის საჭირო, რომ იყოს საღებავი ბუნებრივი და კვებასთან შემხებლობაში ვარგისი, აი საზღვარგარეთ ხშირად არ აქვთ ენდრო ხელმისაწვდომი და სხვადასხვა საღებავები ღებავენ და მნიშვნელოვანია, რომ ის იყოს საკვები საღებავი იყოს და არა რაღაცა ისეთი სხვა წარმოშობის, რომ უსაფრთხო იყოს იგივე დაბზარული კვერცხის მიერ. ენდროს მეთოდს კარგად ვიცნობს და ბოლო დროს გამოჩნდა წითელი ღვინოც. თუ შეგვიძლია რომ წითელი ღვინოთი შევღებოთ კვერცხები? მე მეცოდება წითელი ღვინოს. ზოგადად, თუმცა ალბათ ვისაც არ აქვს საშუალება ენდრო გამოიყენოს, ჭარხალიც ხოთა შორის შეიძლება რომ გამოვიყენოთ, ღვინოც შეიძლება რომ ჩაასხა, მისცემს თავისებურ ფერს, მაგრამ ისეთი წითელი ნამდვილად ვერ იქნება. ხო, ეს შეიძლება ფერის დანამატი იყოს უბრალოდ და კიდე ესეთი კარკადია ჩაი, თუ თქვათ ვიძახი რომ ეს ენდრო არ გვაქვს, მაგ შემთხვევაში რა თქმა უნდა, კარკადეს ჩაის კარფეს გამოყო. პროცესს თუ აქვს მნიშვნელობა თან როგორ ჩვენოთ როგორ აი რო არ პროცესშივე არ როარ გა. კი, ორივენაირ, კი, ძალიან ფრთხილად ერთმანეთის მოშორებით და მე ან ხის კოვზით ვეხმარები ხოლმე, ესე გადავწევ, ესე ვთქვათ, ხახვის ფუჩეჩს ენდროს და შიგნით ისე ვალაგებ, ხო? კარგია ხის კოვზი. ხის კოვზით რომ ძალიან ფრთხილად, ну ესე აი ესე ვეცდები ხოლმე, რომ შიგნით ჩაიმალოს და მე რო ვთავ რომ მოვათავსებ ყველას ამ ცივ წყალში, ცივ ნაყენში, ესე ვთქვა, ფერის, მე ესე დავაჩერებთ. ხო, რაც შეეხება ახლა მოხარშულის, აი როგორ პატრონობთ მოკლედ მოხარშულ კვერცხს მე, ხო, რა მის შემდეგ რაც მოიხარშა, გამორთავ დაახლოებით 5-10 წუთი ვტოვებ შიგნით. ეს დაცხრება წყალი, ესე ვთქვა, აქტიური დუღილიდან და ამო მაქვს მოხარშული და შეღებილი კვერცხი ვდებ წყალში. ცივ წყალში ეს მე ადვილად იფცხნება და ლამაზად იფცხნება. ვულკანის წყალში, ვულკანის ტემპერატურაში. მე ვულკანიდან ვიღებ, ოღონ ცივ წყალს, ხო, შეიძლება ყინულიან წყალშიც. კი ბატონო, გავამშრალებ. და დაგქონდეს ესეთი ფერი მგონი როგორ წხვდები, ხო? კარგი. კი, კარგი წითელი. ეს ფერი მიიღება ენდროთი. და ესეთი მუქი კვერცხისგან, ხო? და ზეთი თუ აპრიალებ. ხო, და აი მე მიყვარს ლამაზია ყველაფერი, ლამაზად გამოიყურება, მიმზიდველად გამოიყურება და ესე თხელ ფენა ზეთს გადაუსვავ ხოლმე და ესე ლამაზი წარმოსადეგი, ესე ვთქვა, ხო, თვალსაც უხარია და გულსაც უხარია.
წითელი კვერცხის დანახვა. სასარგებლო რჩევები იყო დღეს კვერცხი შევღებეთ და საინტერესოა რომ დავაანონსოთ ხვალ კულინარიულ დუელში რას ნახავს ჩვენი მაყურებელი, ვიცი რომ მელოდებიან. კი ბატონო, ხვალ მხოლოდ მე და გიორგი ვიქნებით, ესე ვთქვათ, სტუმრების და მასპინძლების, მე გიორგი და ნიკოლოზი და გავამზადებთ ხაჭოს პასკას. საინტერესოა? კი, საინტერესოა, იმიტომ რომ უკვე ყველამ ვიცით ესეთი გამომცხარი ლამაზი პასკები და ყველა ძალიან გვიყვარს და ჩვენთან ბოლო დრო შემოვიდა და ისედაც იყო ყოველთვის ხაჭოს პასკა. ესეთი ძალიან მარტივი და ადვილი რეცეპტი გვაქვს და იმედია ჩვენს მაყურებელს მოეწონება და ისიამოვნებს სხვანდელი გადაცემით ხვალ 13 საათზე კულინარიული დუელი იქნება ეთერში. დიდი მადლობა თამუნა საინტერესო რჩევებისთვის. იმედი მაქვს რომ გამოგადგებათ და გამოგივათ ისეთი ფერი როგორც თქვენ გსურთ. მე და გემშვიდობებით და წინასწარ გილოცავთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს. დიდი მადლობა თამარ, ბედნიერი აღდგომა შენ.